მოგესალმებით რადიო პალიტრისა და პალიტატივის ეთერშია ყველაზე საქმიანი გადაცემა თქვენ უსმენთ და უყურებთ საქმეს მე ვარ გიორგი კალდაძე დღეს საქმე წარმოგიდგენთ როგორ განვითარდება საქართველოში ტურიზმი 2025 წლამდე საქართველო ინტერნეტის თავისუფლების კუთხით თავისუფალ ქვეყნებს შორის მოხდა თამბაქოს იმპორტიორები ახალი სახეობის გადასახადის გადავადებას ითხოვენ. ტრადიციულად სანამ ჩვენს მთავარ თემას გადავალთ, უახლესი 40 წუთის განმავლობაში მოგიხვებით ამ და სხვა ნიუსების შესახებ. გავსაუბრობთ ჩემ კოლეგას სემა ტუხიაშვილს, რომელიც ბიზნეს პრეს ნიუსის სტუდიიდან ჩაგვერთვება და მოგიყვება თუ რაზე ამახვილებს ყურადღებას ეს პოპულარული ბიზნეს აგენტო უახლესი ამჟამად ბოლო ნიუსები თუ შეიძლება წავიკითხეთ გაგვაცანით. მოგესალმები გიორგი, სიამოვნებით გაგაცნოთ ბოლო ცნობებს, რომელიც მიმდინარეობს ქვეყანაში და მის ფარგლებს გარეთ, ბიზნესსა და ეკონომიკაში. მეწარმეები ითხოვენ სახელმწიფოსგან ახალი ადვალური გადასახადის გადავადებას დაახლოებით 6 თვით. რამდენადაც ჩვენთვის არის ცნობილი, აქციზის გადასახადი იზრდება 2015 წლის 1 იანვრიდან და ამასთან ერთად შემოდის ახალი გადასახადი, საუბარია გადასახადის სახეობაზე, რომელიც შემოსავლის ამღირებულების მიმართ პროცენტულ მაჩვენებელში დაფიქსირებულ გადასახადს წარმოადგენს და 5%-ის დარიცხვას ემსახურება. ამ შემთხვევაში თამბაქოს ინდუსტრიის მწარმოებლები ამბობენ, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვან ფინანსურ ზარალს მიაყენებს მათ და საკმაოდ მძიმე ტვირთად დააწება, ამიტომ სთხოვენ, რომ გადაიხედოს ეს და სულ მინიმუმ 6 თვით მაინც გადავადდეს. ძალიან ცუდად მესმის თქვენი ხმა და ამიტომ შევეცდები, რომ ყური მოვიხსნა და ისე წაგიკითხოთ ნიუსები. საქართველო ინტერნეტის თავისუფლების კუთხით თავისუფალ ქვეყნებს შორის მოხდა. უფლებადამცველი ორგანიზაცია Freedom House ავრცელებს ამის შესახებ ინფორმაციას. საინტერესოა, რომ საქართველოს 26 ქულა აქვს და მისი მაჩვენებელი გასული წლის ანალოგიურ მაჩვენებელთან შედარებით არ შეცვლილა. რამდენიმე საინტერესო პარამეტრი ხდება ხოლმე ზოგადად სტატუსის განსაზღვრა, არის თუ არა ქვეყანა თავისუფალი ამ თვალსაზრისით. ინტერნეტზე ცნობის შეზღუდვები, ამ შემთხვევაში საქართველომ 8 ქულა მოიპოვა, შინაარსთან დაკავშირებული შეზღუდვები 7 ქულა და ინტერნეტის მომხმარებელთა უფლებების დაარღვევა 11 ქულით აღინიშნა. აღსანიშნავია ალბათ ისიც, რომ რუსეთში, უკრაინასა და თურქეთში ამ თვალსაზრისით ვითარება გასული წლის პერიოდთან შედარებით გაუარესებულია, ხოლო ჩვენისთან ვითარებაში მყოფი ქვეყნები არიან ყირგიზეთი, აზერბაიჯანი, სომხეთი, ყაზახეთი ჩაითვალა ნახევრად თავისუფალ ქვეყნად ამ შემთხვევაში და ბელორუსია და უზბეკეთი, ბელორუსი და უზბეკეთიც ამ შემთხვევაში სწორედ აი ამ მაჩვენებელში აღმოჩნდა. ძალიან საინტერესო ინფორმაცია სოფლიო ნავთობის ფასების ცვლილებასთან ერთად მცირდება საცალო ქსელში, საქართველოს საცალო ქსელში ფასებიც. დღეს განცხადება გააკეთა გალფმა და ლუკოილმა. მათი თქმით, ნავთობპროდუქტებზე ფასები კიდევ 3-6 თეთრით შემცირდა, ხოლო ბოლო თვეების მაჩვენებელს თუ გავითვალისწინებთ, საერთო ჯამში დაახლოებით 18-25 თეთრით არის 1 ლიტრ საწვავზე საშუალოდ ფასები შემცირებული. რა თქმა უნდა, ნავთობიმპორტიორები ამ ტენდენციას იმით ხსნიან, რომ საერთაშორისო ფასები ნავთობპროდუქტებზე მნიშვნელოვნად შემცირებულია. ვიზიტორთა რაოდენობა არის შემცირებული საქართველოში, ამის შესახებ ინფორმაცია შინაგან საქმეთა სამინისტროს საინფორმაციო ანალიტიკური დეპარტამენტი ავრცელებს. ეს არის მონაცემი, რომელიც ეხება 2014 წლის ნოემბრის მაჩვენებელს და შედარებულია 2013 წლის ნოემბრის მაჩვენებელთან. დაახლოებით 3.8%-ით არის ვიზიტორთა რაოდენობა შემცირებული, თუმცა აღსანიშნავია, რომ ზოგადად ანუ მიმდინარე წლის 11 თვის განმავლობაში მაჩვენებელი ვიზიტორთა რაოდენობა საერთო ჯამში გაზრდილია 1.2%-ით და აქედან აღსანიშნავია, რომ ზოგადად საერთო ჯამში 5 მილიონზე მეტი ვიზიტორი იყო შემოსული, აქედან 2 მილიონზე მეტი იყო ტურისტი და ასევე 1 მილიონზე მეტი ტრანზიტი შემოსული ადამიანი და ბოლო ინფორმაცია ცოტა ხნის წინ ცნობილი გახდა, რომ თანამდებობა დატოვა ეკონომიკის საკითხებში პრემიერის თანაშემწემ რომან ჩხენკელმა და მის ადგილს ცნობილია, რომ დაიკავებს, როგორც გავრცელებული ინფორმაციიდან არის ცნობილი, ბიზნეს ომბუდსმენი გიორგი გახარია. გიორგი,
Didi maloba ema, es iqo bolo informatsia, romelits chven მოგვაწოდა ემა ტუხიაშვილმა და გაავრცელას ბიზნეს აგენტომ ბიზნეს პრეს ნიუსი bpn.ch ეს პოპულარული ბიზნეს აგენტო შეგიძლიათ ოხლესი ბიზნეს ინფორმაცია ნახოთ ამ საიტზე და მთავარი თემა ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია მსოფლიო ბანკის დახმარებით საქართველოს ტურიზმის განვითარების გრძელვადიან სტრატეგიაზე მუშაობს დოკუმენტზე მუშაობა უნდა დასრულდეს 2015 წლის გაზაფხულზე და იგი მოიცავს ტურიზმის სექტორის განვითარების ძირითად მიმართულებებს 2025 წლამდე. სტრატეგიის საფუძველზე ჩამოყალიბდება სამთავრობო სამოქმედო გეგმა, რომელიც ყოველ 5 წელიწადში ერთხელ გადაიხედება. უფრო მეტს კი ჩვენ დღევანდელი სტუმრები გვეთყვიან, სიამოვნებით წარმოგიდგენ ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ახალ ხელმძღვანელს გიორგი ჩოგოვაძეს. მოგესალმებით, ბატონ გიორგი. და დიდი მადლობა რომ ან დაწვითული გრაფიკის მიხედვით ვამზადეთ ჩვენთან. მსოფლიო ბანკის მდგრადი განვითარების განყოფილების პროგრამების ხელმძღვანელ სამხრეთ კავკასიის ქვეყნებში აჰმედ ივეიდას და რა თქმა უნდა ველოდები რომ თქვენც დაგვირეკავთ და გამოთქვათ მოსაზრებას ჩვენ გაცემის თავარ თემის შესახებ 2017-103-139-139 ეს არის ჩვენი ტელეფონის ნომრები ან დატოვეთ თქვენი შეკითხვები პალიტატივის ვებგვერდზე 3w.palitativi.gp როდი შეკითხვა ალბათ ფოტო გიორგი თქვენთან სულ მოგვიყევით რა სტადიაზე იმყოფება ეს სტრატეგია და შესაბამისად თქვენი ხედვისთან გამომდინარე რა ძირითადი საკითხებია რომელიც აუცილებლად მოხვდება ამ სტრატეგიაში როგორც ეს გადაუდებელი ამოცანაა ესეთ კი ბატონო თქვენ სწორედ აღნიშნეთ ეს არის გზოვადიანი სტრატეგია რომელიც 2025 წლამდე იქნება გაწერილი და ასევე ამ სტრატეგიაში იქნება სამოქმედო გეგმა, ხუთწლიანი სამოქმედო გეგმა, რომელიც სახელმწიფო დონეზე სხვადასხვა სტრუქტურებში იქნება გადანაწილებული. იმის და მიუხედავად, რომ საქართველოს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია მუშაობს ამ გეგმის შემუშავებაზე, რა თქმა უნდა, უნდა აღინიშნოს, რომ ეს არ არის ჩვენი ორგანიზაციის სამოქმედო გეგმა, ეს არის ზუსტად ცდელობა იმისა, რომ გავიაზროთ ტურიზმის მნიშვნელობა და ტურიზმის განვითარების კონცეფცია საქართველოში. მოგეხსენება, ტურიზმი არ არის ცალკე მდგომი სფერო და ჩართულია ტურიზმის განვითარებაში და მისი კონცეფციის ჩამოყალიბებაში, როგორც სახელმწიფო სტრუქტურები, ასევე ადგილობრივი ექსპერტები, საერთაშორისო ექსპერტები, და რაც მთავარია, კერძო სფეროს წარმომადგენლები. მათი მნიშვნელობა ძალიან მნიშვნელოვანია. მე სარგებლობ შემთხვევით, რომ ადლობას უხდი მათ ამ ჩართულობისათვის. ზუსტად ის შეხვედრა, რომელიც 3 დეკემბერს ერთ-ერთი შვალედური შეხვედრა გაფართოებული, სადაც ეს ჩამოთვლილი, ჩემს მიერ ჩამოთვლილი ყველა წარმომადგენელი იყო, მათ ძალიან დიდი ინტერესი გამოხატეს ჩართულობის კუთხითაც და საინტერესო მოსაზრებების კუთხითაც. ამიტომ ჩვენი მიზანია, რომ ეს იყოს შეჯამებული დოკუმენტი, რომელშიც ჩართული იქნება ბევრი მხარე, იმიტომ რომ საქმე ეხება ქვეყნის ტურიზმის განვითარებას და შესაბამისად ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებას. დიდი მადლობა და შემდეგ კითხვა ბატონ ახმედთან. ბატონ ახმედ, მსოფლიო ბანკისთვის როგორც გარკვეულ არის ტურიზმი ერთ-ერთი პრიორიტეტი ამ თვალსაზრისით, პირადად თქვენ საკმაოდ კარგად ისნობთ ამ სექტორს და თქვენი აზრით რა არის ის ძირითადი მიმართულებები, რომელიც დაეხმარება საქართველოში ტურიზმის სექტორს, რომ დაძლიოს ის პრობლემები, რომელიც არის დღეს და რა პრობლემები უპირველეს ყოვლისა თქვენი გადმოსახედიდან ეს და ასევე ეს მე მგონი პირველი შემთხვევა, როდესაც ესეთი გრძელვადიანი სტრატეგია მუშავდება ქვეყანაში ამ კონკრეტულ სექტორს გულისხმობ, მე მგონი სხვა სექტორიც მე არ მახსოვს, სადაც ესეთი გრძელვადიანი სტრატეგიები გაკეთეს, ეს კარგია შესაბამისად, ეს არ იქნება დამოკიდებული მხოლოდ თქვათ ცვლილებაზე კონკრეტული პიროვნების, არამედ ეს იქნება კურსი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი იქნება პირველში ბიზნესისთვის, რომელიც ტურიზმის სფეროში აპირებს დაკავებას თავისი ინტერესების დაკმაყოფილებას. Exactly. Thank you very much for inviting me. დიდი მადლობა, რომ მომიწვიეთ თქვენს შესანიშნავ პროგრამაში. მე ჩემთვის დიდი პატივია, რომ მონაწილეობ ამ პროგრამაში ბატონ გიორგი ჩოგოვაძესთან ერთად. გასული რამდენიმე კვირის განმავლობაში ჩვენ ვცდილობდით გაგვეანალიზებინა ძირითადი გამოწვევები და ამოცანები ტურიზმის სტრატეგიისა. ჩვენ ვხედავთ ხუთ ძირითად მიმართულებას. პირველი არის დივერსიფიკაცია
კომუნიკაცია პროდუქტებისა, ტურისტული პროდუქტებისა. იმისთვის რომ ხაზი გაუსვათ სამ ძირითად პროდუქტს, რომელიც აქვს საქართველოს, ეს არის კულტურული მემკვიდრეობა, ბუნება და სათავგადასავლო ტურიზმი და ღვინო და სამზარეულო. Მაგრამ ჩვენ აგრეთვე აუცილებლად გვჭირდება უფრო გამრავალფეროვნოთ ეს მიმართულებები, ჩავრთოთ სამედიცინო ტურიზმი, მაგალითად შეიძლება კონფერენციაზე ითქვა ეს აღინიშნა. მეორე სფერო არის მარკეტინგი, ბრენდინგი, ანუ უფრო იმისთვის, რომ მოვიზიდოთ უფრო გადამხდელი ადამიანები ყველა ამ ჩვენ სამუშაოზე. შეხვედრაზე აღნიშნა, რომ ჩვენ არ გვინდა მას ტურიზმი, ჩვენ გვინდა, რომ საქართველოში შემოვიდეს უფრო გადამხდელი ტურისტები. იმიტომ რომ თუ მასობრივად შემოვლენ ტურისტები საქართველოში, ამან შეიძლება ზიანი მიაყენოს ქვეყანას და შეიძლება ასეთი ზრდა არ იყოს სახარბიელო ქვეყნისთვის. ამიტომ ჩვენ უნდა დავაბალანსოთ რაოდენობა ჩამოსული ტურისტებისა, მაგრამ გავზარდოთ ხარისხი და შემოსავლები მაღალი გადახდის უნარიანობის მქონე ტურისტების მოზიდვით. აგრეთვე ჩვენ აუცილებლად გვჭირდება ხარისხის, მომსახურების ხარისხის გაზრდა. აი, სხვა შეთქო რაოდენობა აღნიშნეთ და ბოლო წლების მანძილზე ფაქტობრივად თითქმის ორნიშნა რიცხვით ხდება, ანუ გარკვეულ ტურიზმის ტურისტეული ტურისტების რაოდენობის ზრდა საქართველოში ძალიან კარგია და ნუ ძირითადად ეს ხდება იმ ადამიანების იმ ქვეყნების ხარჯზე, სადაც ვისთვისაც საქართველო აწლეულების მანძილზე იყო ესეთი დასვენების ადგილი, ესე ვთქვათ, ხო? პოსტსაბჭოთა ქვეყნები, სადაც ტრადიციულად საქართველოს ეკავა ძალიან მნიშვნელოვანი ადგილი ტურიზმის ქვეყნის ტურისტულ ინდუსტრიაში. მაგრამ აი ბოლო პერიოდის განმავლობაში თქვენ აღნიშნეთ, რომ ის ტურისტები, რომლებიც ბევრს იხტიან, ხო? ძირითადად ეს თქვა დასავლეთ ევროპიდან, შეერთებული შტატებიდან, თქვა იაპონია, აზიის ქვეყნებიდან. აი ბოლო პერიოდში ძალიან მნიშვნელოვანი კამპანიები ტარდებოდა და ამაზეც აუცილებლად ბატონ გიორგისაც თქო ორი სიტყვას, როდესაც თქვა მნიშვნელოვანი კამპანიები, რომ სწორედ ამ ქვეყნებიდან, ამ ქვეყნებში გაიზარდოს ცნობადობა საქართველოსი და ამ ქვეყნებიდან მოვიზიდოთ ეს ტურისტები. მაგრამ აქ არის ერთი მომენტი, ხარ სერვისის საკითხი, იმიტომ ის ხალხი მიჩვეულია გარკვეული ტიპის სერვისს. და ჩვენ უნდა ვისწავლოთ ეს სამ სერვისის მიწოდება. თქვათ, ალბათ ესეც აისახება ხო მომავალში, თქვათ სტრატეგიაში, რომ როგორ უნდა გავზარდოთ ჩვენი სერვისის თემა, საკითხი ჩვენს ტურისტულ სექტორში. თქვენ ზუსტად დაადეთ თითი იმ პრობლემას, რომელიც აქვს საქართველოს მომდევნო 10 წლის განმავლობაში, იმ ამოცანას, რომელიც ჩვენ უნდა გადავჭრათ. სტატისტიკამ შეიძლება გაგაკვირვოთ, რომ 80-85% ტურისტებისა ჩამოდის მეზობელი ქვეყნებიდან: აზერბაიჯანი, სომხეთი, რუსეთი, ცოტა უკრაინიდან და პოლონეთიდანაც. თუ ჯორჯი საქართველოს უნდა რომ გამრავალფეროვნოს თავისი ტურიზმი და შევიდეს ახალ ბაზრებზე, როგორც არის ამერიკა, ავსტრალია, ევროპა, ზუსტად ეს იგი მისი ამოცანა, უპირველესი ამოცანა არის ხარისხის გაუმჯობესება და დივერსიფიკაცია მომსახურებისა, რომ ეს არ იყოს მხოლოდ თბილისი და ბათუმი, სადაც უცხოელი ტურისტები ჩამოვლენ. იმიტომ რომ რეგიონებს აქვს ძალიან ბევრი ლამაზი ადგილები. მე ერთ-ერთი საკითხია უსაფრთხოება, საკვების პროდუქტების უსაფრთხოება, ინსპექცია, წყლის უსაფრთხოება, ხარისხის უსაფრთხოება და ასე შემდეგ. მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, ეს ინფორმაცია, ეს რეალობა, რაც დღეს გვაქვს. აბსოლუტურად სწორად აღნიშნა ბატონ მაჰმედმა, რომ უმეტესი ნაწილი ჩვენი ტურისტების მოდიან მეზობელი ქვეყნებიდან და ეს ბაზრები უნდა შევინაჩუნოთ. არ არის ფუფუნება იმისი, რომ ჩვენ რაღაც არსებულ ბაზარზე თქვა თუ არის, თუმცა არსებობს პოტენციური ბაზრები და ის ბაზრები, რომლებიც ჩვენ გვჯერა რომ განვითარდება. აქაც რომ იყოთ თანმიმდევრულად, ჩვენი სტრატეგია იქნება შემდეგნაირი, რომ რახან ტურისტისთვის ჩამომავალი პირდაპირ რეისის არსებობა ძალიან მნიშვნელოვანია, ჩვენ შევეცდებით, რომ ჯერ ყველაზე დიდი აქცენტი გავაკეთოთ იმ ბაზრებზე, სადაც არსებობს პირდაპირ რეისი.
იმიტომ რომ დამეთანხმებიან ტურისტული კომპანიის წარმომადგენლებით, როგორც ადგილობრივი, ასევე უცხოური ტუროპერატორები, რომ მათთვის უფრო ადვილი იქნება პროდუქტის გაყიდვა იმ შემთხვევაში, თუ არსებობს პირდაპირი კავშირი ორ ქალაქს ან ორ ქვეყანას შორის. Da zustat ayam prinsipit davitsqebt chven siarols ro prioriteti ikneba is bazrebisatviseba sadats ukve arsebobs bazari turisti am shemtkhovashi mezoblebi aseve prioriteti ikneba is bazrebis sadats arsebobs pirdapiri reisebi zalyan mishlovania is bazrebi romlebdet garkuli tsarmodgena ukve aqs sakartvelodze garkuli tsnobadoba arsebobs da ase shemdeg ას აუცილებლად ვიმუშავებთ უფრო შორ ბაზრებზეც, თუმცა როცა ლაპარაკია პრიორიტეტებზე და ზონებზე, ის სამი კრიტერიუმი, რაც მე ჩამოთვალე, ძალიან მნიშვნელოვანია და პირველ რიგში გათვალისწინება მოხდება ზუსტად იმ სამი კრიტერიუმის. არსებული ბაზრები, ბაზრები სადაც არსებობს პირდაპირი რეისები და ბაზრები, რომელთანაც უკვე არსებობს, რომლებშიც იმ ქვეყნებზე ლაპარაკი, ვის მოსახლეობის გარკვეული წარმოდგენას, გარკვეული ინფორმაცია საქართველოზე არსებობს. აი ეს იქნება ძირითადი მიმართულებები. ჩვენ ახლა მალე გავალთ რეკლამაზე, თუმცა მანამდე შემდეგ შევახსენებ ტელეფონის ნომრებს 2717-39 ან 2318-39. დაგვირეკეთ, ჩვენი სტუმრები არიან ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელი გიორგი ჩოგოვაძე და მსოფლიო ბანკის მდგრადი განვითარების განყოფილების პროგრამების ხელმძღვანელი სამხრეთ კავკასიის ქვეყნებში ახმედ ეივეი და ჩვენი მთავარი თემა გახლავთ სტრატეგია, ტურიზმის სტრატეგია, რომელზე ამჟამად მიდის მუშაობა და წინასწარი ინფორმაციით მასზე ეს მუშაობა დასრულდა 2015 წლის გაზაფხულზე და ეს სტრატეგია მოიცავს ტურიზმის განვითარების ძირითად მიმართულებებს 2025 წლამდე, შესაბამისად ყოველ 5 წელიწად ერთხელ იგეგმება სწორედ ამ მთავრობის სამოქმედო გეგმის გადახედვა. ჩვენ ახლა გავალთ რეკლამაზე და რეკლამის შემდეგ ჩვენ დავბრუნდებით, ასე რომ არ გადართოთ და რაღაცნაირად დარეკეთ და დასვით შეკითხვით. და ჩვენ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, თქვენ უსმენთ და უყურებთ საქმეს. მე ვარ გიორგი კალანდაძე, ჩვენი სტუმრები არიან საქართველოს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელი გიორგი ჩოგოვაძე და მსოფლიო ბანკის მდგრადი განვითარების განყოფილების პროგრამების ხელმძღვანელი სამხრეთ კავკასიის ქვეყნებში ახმედ ეივეიდა და ახლა მასნობები რომ მსმენლები არიან ხაზზე, მოგესალმები, თქვენ პირდაპირ ეთერში ხარ, ბრძანეთ. ალო. ბრძანეთ. გამარჯობა, მიესალმები თქვენ სტუმრებს. მე მინდა აი ტურიზმის დეპარტამენტის ახალგაზრდა პიროვნება დავით ჩოგოვაძე თორსტენი ხო? გიორგი ჩოგოვაძე. გიორგი გაცხადოთ, გიორგი ჩოგოვაძე. ვთხოვო, როგორც საქართველოს ერთ-ერთი მოქალაქე, რომ აი მოაწეს რიგო საქართველოს თელ ტერიტორიაზე ინფრასტრუქტურა რაზგულის ხო სწველ წერტილებს. მე ადრე დავდგე ბატონ გიორგი თქვენ სტუდიაში. არაფერი არ ეკეთება მიმართულებით. მეტყვით რა ადამიანს, როდესაც უნდა თავის ბიოლოგიური ოთხურა დაიგვაყოფილოს და ამას საშუალო მას არ აქვს ახსნათ. ჩვენ ვერ გავაკვირეთ ვერ ჩვენი ბუნებით, ვერ ჩვენი წარსულით, ვერ ჩვენი მომავლით. ამიტომ ალბათ ბატონო გიორგი, უპრიანი იქნება ინფრასტრუქტურის სამინისტროსთან ითანამშრომლოთ, შეიმუშაოთ გეგმა და როგორც კი ტურისტი გადმოკვეთა საზღვარს მიიღოს თქვათ ინფორმაცია საქართველოს შესახებ, არა მარტო ჩვენი ისტორიული ძეგლებით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, არამედ თუნდაც რაც მას ჭირდება ყოველდღიურად გადაადგილების მომენტში რა. მე თვითონ ეს არის დიდი პრობლემა და გამოაცხადეთ ტენდერი, სურველები იქნებია რომ ეს პასუხისმგებლობა აიღონ და მოაწესრიგოს იყოს საქართველოს თელ ტერიტორიაზე. ეს პრობლემა, იმიტომ რომ მის გარეშე არაფერი არ გამომეს მომენტში, რა ტყუილი ლაპარაკი იქნება სულ. დიდი მადლობა და კიდევ ერთი ზარია. გამარჯობა. ალო, გამარჯობა. გამარჯობა. ეს შეკითხვა მაქვს, აპირებთ თუ არა თქვენ ახალ სტრატეგიაში გაითვალისწინოთ ტურიზმის მდგრადი განვითარება და თუ კი იქნებ უფრო მეტი გვითხრათ ამის შესახებ. დიდი მადლობა 2317-39 ან 2318-39 ეს არის ჩვენი ტელეფონის ნომრები, დაგვირეკეთ ან დატოვეთ თქვენი შეკითხვები ჩვენს ვებგვერდზე. ბატონ გიორგი, მე თქვენ გადავწყვეტ. მადლობა შეკითხვებისთვის პირველ რიგში. პირველი რესპონდენტი შეეხო, პირველი მაყურებელი შეეხო საკითხს, რომელიც ერთ-ერთია იმ დიდი ჩამონათვალისგან პრობლემების, რაც ჩვენ ქვეყანაში არსებობს, თუმცა ალბათ ამავდროულად ერთ-ერთი მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ პირველადი ბუნებრივი მოთხოვნების დაკმაყოფილებას ეხება.
ჩვენ ამ დოკუმენტში და საერთოდ ტურიზმის განვითარების კუთხით იქნება ყველაფერი გათვალისწინებული და მინდა ვთქვა, რომ არა მარტო საფეხბურთოების მოწყობა, ეს იქნება ტრასებზე, ავტოტრასებზე თუ ტურისტული ცენტრების და ტურისტული ღირსშესანიშნაობების მიმდებარედ. Მაგრამ ამავდროულად ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ, რომ ეს არ არის ერთ-ერთი პრობლემა და პრობლემები ჩამოთვლილი როგორც აღნიშნე ძალიან დიდია. Magalitat, ჩვენთან მოუწესრიგებელია ჯერ კიდევ სატრანსპორტო ნაწილი, თვითონ ტრანსპორტის კუთხითაც, ავტოვაგზალების კუთხითაც არის პრობლემები, მაგალითად, საზოგადოებრივ ტრანსპორტთან, მათ შორის ტაქსი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. პრობლემები ჩამოთვლილი ძალიან დიდია და სწორედ იმისათვის კეთდება ეს დოკუმენტი, რომ მდგრადი განვითარება უზრუნველყოთ და თანმიმდევრული განვითარება ტურიზმის ამ ქვეყანაში. მათ შორის გასათვალისწინებელია და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ტურიზმის ადმინისტრაციას, საქართველოს ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციას არ გააჩნია ბერკეტები კონკრეტული რაღაც ბევრი კონკრეტული მიმართულებით, მაგალითად გზები ჩვენ დაქვემდებარებაში არ არის, ასევე არ არის ჩვენ დაქვემდებარებაში ტურისტული ინფრასტრუქტურის სხვადასხვა ნაწილები და რა თქმა უნდა, კერძო სექტორი დამოუკიდებლად ვითარდება, ჩვენ მათ ხელს უწყობთ, მაგრამ სწორედ ამ დოკუმენტის საშუალებით ეკონომიკის სამინისტროსა და მსოფლიო ბანკის მხარდაჭერით ჩვენ გვინდა რომ კოორდინაცია გავაკეთოთ ყველა სტრუქტურასთან იმისათვის, რომ მთლიანობაში გამოვიდეს საქმე და არ იყოს ეს ერთი უწყების გადასაწყვეტი და ერთი უწყების დებულების დონეზე დარჩენილი საკითხი, რომ რახან ეს ჩვენ არ გვეხება, ეს ჩვენი პრობლემა არ არის. სხვა შორის ბატონ ახმედოვაც აღნიშნა თავის პასუხში, რომ იგივე სურსათის უნებლობის საკითხი არ არის, თქვა ეს გაყენებული საკითხი, ისევე ტურისტების განვითარებას თუ გვინდა, ეს საკითხი უნდა იყოს მოგვარებული, ხო? იმიტომ რომ ძალიან წინა წლებში და საფხულში მაგალითად ზღვის ზღვაზე ძაღლშეთ არის ხოლმე, თქო, როდესაც საკვებით იწამლება ხალხი და ეს არის ესეთი სერიოზული პრობლემა არ და მოსაგვარებელია. აქ არ არის საუბარი ხო ტურიზმზე, ზოგადად ქვეყანაში უნდა რაღაც გარკვეული სტანდარტები ამ მიმართულებით განვითარდეს. არის დიდი სია პრობლემების, რაც არსებობს და უნდა მოგვარდეს. Da aris meore mimartuleba, razets mushaobt, rats sheleba problemis sakhit sher ar aris, mara gaazrebas da konceptualur khedvas gulisqmobs. Magalitad chven ar ginda ro miwiqot iseti turistuli standardebi da servisebi, romelits ikneba unifitsirebuli tsudi gagebit. Chven titeul regionus, titeul mikrosamparos unda sheunarchnut is unikaluroba rats gaachniat, imitom rom თუნდაც განსხვავება იყოს ტურიზმის ტურისტისთვის, რომელიც მოგზაურობს, კერძების მხრივ, ფოლკლორის მხრივ, ჩაცმულობის მხრივ, სუვენირების მხრივ და თავარი ადგილობრივი პროდუქციის მხრივ, იმიტომ რომ ჩვენ ნებისმიერ სოფლის დონეზეც კი გვაქვს ადგილობრივი რაღაც საკვები, რომელიც შეიძლება ლამაზად მიწოდებული იყოს ტურისტისთვის და ეს არ იყოს უნიფიცირებული და არ კონდეს მნიშვნელობა. ამ შემთხვევაში დაკარგავს ის მნიშვნელობა, რომ ადამიანი სვანეთში სადილობს თუ კახეთში, თუ ეს იქნება ყველაფერი უნიფიცირებული, მასთვის ნაკლებად საინტერესო იქნება. ამიტომ ის მრავალფეროვნება უნდა შევინარჩუნოთ. ეს არის ერთ-ერთი მთავარი მიმართულება მაგალითად. ანუ ისე თქვა მინდოდა, რომ პრობლემების გარდა არსებობს კიდე სხვა საკითხები, რომელიც გააზრებას და ხედვას გულისხმობს. სწორედ აი ამის ერთ-ერთი მთავარი მიზანი არის ამ დოკუმენტის, რომ ამ ეს გავიაზროთ და გავიაზროთ და კონსენსუსი ქონდეს იმაზე, თუ როგორი უნდა იყოს საქართველოს ტურიზმი მომავალში და ეს არის პროცესი, როდესაც ჩვენ შეგვიძლია ზეგავლენა ვიქონიოთ იმაზე, თუ დავგეგმოთ მომავალი. მომავალი ტურიზმის ყვალინდელი დღე. რა თქმა უნდა. ბატონ ახმედ. Thanks very much for the Didi madloba. Very important two points. I am კომენტარებისთვის, I am კითხვებისთვის ძალიან ორი მნიშვნელოვანი საკითხი წამოიჭრა. ტურისტული ინფრასტრუქტურა როგორც წესი, ეს არის ერთ-ერთი მიმართულება ჩვენი სტრატეგიისა და აგრეთვე ეს არის სფერო, სადაც მსოფლიო ბანკი დიდ ინვესტიციებს დევს. ეს იყო ჩვენ გამახორციელებული პროექტები კახე
ხაჩი იმერეთში, ახლა გადავდივართ მცხეთამთიანეთზე და ყველა ტურისტული ობიექტის გვერდით ჩვენ ვაკეთებთ საინფორმაციო ცენტრს ტურისტებისთვის, ესე იგი ტურისტ ცვლილწერტილებს და ტუალეტებს, აგრეთვე ალავერდის ეს მოხდა როგორც კახეთში, ასევე იმერეთში, ასევე შემდეგ სხვა რეგიონებშიც მოხდება. რაც შეეხება მდგრადობას, ტურიზმს, ეს უკიდურესად მნიშვნელოვანია. დაახლოებით ერთი თვის წინ გაერომ და მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციამ ორგანიზაცია გაუკეთა შეხვედრას და ყველა ამ შეხვედრის დროს ყველა მხაზი გაუსვა მდგრადობის, ტურიზმის მდგრადი განვითარების მნიშვნელობას. ერთი არის გარემო და მეორე არის ადამიანები. რაც შეეხება გარემოს, ჩვენ არ შეგვიძლია გავზარდოთ ტურისტების რაოდენობა და არ გავზარდოთ მაგალითად ნაგავი და მყარი ნარჩენები. ეს ნიშნავს, რომ ჩვენ უნდა გავზარდოთ მყარი ნარჩენების მენეჯმენტი. და როგორც ბატონმა ჩოგოვაძემ აღნიშნა, თითოეულმა, ესე იგი, თემა უნდა სარგებელი მიიღოს ტურიზმიდან. ძალიან მნიშვნელოვანია. აბსოლუტურად გეთანხმებით, იმიტომ რომ ასეთ ბატონ გიორგი საუბრობდა, სუსტად არის მთლად განვითარება რეგიონების, ამაზე იყო დამოკიდებული, იმიტომ რომ სამწუხაროდ, არ ვიცი რა არის ამის მიზეზი, იგივე სვანეთში რატომღაც დაახლოებით ისეთივე სამზარეულოა, როგორიც აი თქვა ბათუმში ან თბილისში, რაც უბრალოდ წარმოუდგენელია და ალბათ ტურისტს უცხოელ ტურისტს არ მოწონს, ხო? შეიძლება თქვა ალბათ ქართულსაც არ მოწონს, მაგრამ უცხოელს მით უმეტეს არ მოწონს, იმიტომ რომ ის ელოდება, რომ იქ რაღაც განსხვავებული დახვდება. და ამ თვალსაზრისით თქვა მაგალითად კარგი მაგალითია თუშეთი, სადაც ცდილობენ, რომ იქ იყოს რაღაცა თავისებური, ან მხოლოდ ის სამზარეულო და ის გარემო, რომელიცაც თქვა თუშეთია დამახასიათებელი და არა თქვა საქართველოს რომელიმე სხვა კუთხე. და ამ თვალსაზრისით თქვა კარგი მაგალითებიც გვაქვს და შეიძლება არც ისე კარგი მაგალითებიც. და კიდევ ერთი საკითხი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ამ თვალსაზრისით, აი თქვენ ბატონ გიორგი ვიცი, რომ შემოყვანტურის ანუ კარგად იცნობთ. აი და შესაბამისად გარკვეულწილად კარგად გესმით რა აინტერესებთ, ანუ რა მოწონთ უცხოელებს, ეს თქვათ რა და რა არის ყველაზე სერიოზული პრობლემები, რომელსაც მოგვარიცხავთ. ტრანსპორტი ახსენეთ, აბსოლუტურად გეთანხმებით ამასთანაც ერთ ძალიან პოპულარულ ტურისტულ გამოცემაში, რომელიც არ აქვეყნებს რეკლამას, ანუ ეს არის აბსოლუტურად გარკვეული ტურისტების გამოკითხვის შედეგად მიღებული ეს რეიტინგი, წერდნენ საქართველოს, რომ ეს არის ფანტასტიკური ქვეყანა, თვითონ საკვებით ძალიან გემრიელია ყველაფერი და ერთ-ერთი რაც იყო, ეს არის ქართული ეგრეთწოდებული მარშრუტკები, რომლის ესე იგი არსებობაც ეთქობა ტურისტების გარკვეულმა რაოდენობა ნაწილმა ვერ გაიგო, რატო ვართ ესეთ უცნაურ სატრანსპორტო სისტემაში. და თქვენ ახ ტრანსპორტი რომ აღნიშნეთ და კიდევ ერთი საკითხი, რა თქვა უცხოელები რომ მოდიან და თქვა მიჩეული არიან, რომ თქვა ავტობუსები გადის კარიგის მიხედვით და აღმოაჩენენ რომ საქართველოს შეესწრო რაღაცები არ ხდება. ესეც ძალიან ერთი თემაა. კი ბატონო, იპასუხებთ. ტრანსპორტი დავიწყოთ, ახან მაგაზე შევჩერდით. ჩვენ ერთ-ერთი პროექტი მე პირადად რაც მაგ შემუშავებული არის ზუსტად ის, რომ სანამ დიდი ინფრასტრუქტურა მოეწყობა ტურისტებისთვის, შესაძლებლობა გავარჩინოთ, რომ რეგულარული ტურებით ისარგებლონ კონკრეტული ტურისტული ინფრასტრუქტურით, ტურისტული ტერმინალის საშუალებით. ეს ამას არ დაჭირდება ძალიან დიდი ინფრასტრუქტურა, თუმცა მნიშვნელოვანი გადადგმული ნაბიჯი იქნება, იმიტომ რომ უხეშად რო ვთქვათ, აღარ მოუწევთ მათ ის იმ ავტოვაგზლებთან ზემისვლა და სპეციალურად არ დავასახელებ ახლა, რომ რაღაცა ცუდად არ გამომივიდეს, სადაც აბსოლუტურად მოუწესრიგებელია როგორც ინფრასტრუქტურა, ისევე თვითონ ტრანსპორტიც. ეს რაც შეეხებოდა ტრანსპორტის ერთ კონკრეტულ მომენტს, რა არ მოწონთ ტურისტებს? ჩამომავალ ტურისტებისგან ძალიან ბევრი ინფორმაცია მოდის, რომ ძალიან უკვირთ ჩვენ, რატო ანაგვიანებთ ესე ჩვენ ბუნებას. და ეს არის ერთ-ერთი მთავარი პრობლემა, იმიტომ რომ წარმოუდგენელად მიაჩნიათ ადამიანებს, რომ ისეთ სილამაზეში, ისეთ უნიკალურ გარემოში, მათ შორის ძეგლებთან სიახლოვეს იქნება თუ უბრალოდ ბუნებაში, ძალიან დიდი დანაგვიანების მაჩვენებელია. გარდა მაგისა, შეიძლება რიგ შემთხვევაში არ მოწონდეთ
აღნიშნული იყო რაღაცა სანიტარული ნორმები, მათ შორის საპირფარეშოები და თქვენ სწორედ გამიგეთ, რომ ჩვენ არა ვართ უნიფიცირების წინააღმდეგი ზოგადად, ზუსტად სანიტარული კვანძები უსაფრთხოების მომენტი უნდა იყოს უნიფიცირებული. არა, ერთ თავისთავად ვთქვამ, რომ იგივე სამზარეულო საქართველოს ინტერნეტს არის საინტერესო, რომ თუშეთში მაგალითად სხვა რამის შეჭამს ადამიანები და თქვათ აჭარაში სხვა რამ შევინაჩუნო და წავახალისოთ, რომ ადამიანებმა შექმნან ის თავისი ნატურალური გარემო, რომელიც განსხვავებული იქნება სხვისგან. ძალიან მნიშვნელოვანი არის უსაფრთხოების მომენტი, იმიტომ რომ ჩვენი რეგიონის სპეციფიკიდან გამომდინარე აბსოლუტურად გასაგები მესიჯი უნდა იყოს, რომ ეს ქვეყანა არის უსაფრთხო ტურისტებისათვის. და ძალიან მნიშვნელოვანია და ჩვენი ერთ-ერთი პრიორიტეტი იქნება ზუსტად ხარისხის დონის შენარჩუნება და ამ მიმართულებით ინვესტიციების გაკეთება მათ შორის ხალხშიც. იმიტომ რომ მოლოდინი უცხოელ ტურისტს გარკვეულ წელად აქვს, რომ მიიღოს ხარისხიანი მომსახურება და ჩვენ მიუხედავად იმისა, რომ ძალიან თბილად და ძალიან კეთილგანწყობილი ვართ, ხშირ შემთხვევაში სერვისის და მომსახურების დონე არ არის დამაკმაყოფილებელი. ამიტომ ეს იქნება ერთ-ერთი მთავარი მიმართულება მათ შორისაც. დაახლოებით ეს მინდა. დაახლოებით ეს პატარახმეთ თქვენ როგორ და სიტყვით ამასთან დაკავშირებით და მეთ კითხობა კიდე დამატებით ბატონ გიორგიცთან, რომ იგივე როგორ მოხდება სამომავლო თქვენი მმართველობის დროს ტურისტული პოტენციალის რეკლამირება უცხოეთში და გარკვეული ცვლილება მოხდება თუ არა დღევანდელ გეგმაში, სამოქმედო გეგმაში, იმიტომ რომ რაღაც პერიოდად გვესმის, რომ თქვათ უფრო მეტი ონლაინ, თქვათ ან რა შემდეგაში. თუ და თქვენ გადავიწყოთ ბატონ ახმენდა. We had a workshop. ჩვენ კონდა სამუშაო შეხვედრა ბატონ გიორგისთან და ბატონ ქუმსიშვილის მონაწილეობით და იყო სადღაც 90 მონაწილე სხვადასხვა სექტორებიდან, ეს იყო სამეცნიერო წრეები, ეს იყო სახელმწიფო უწყებები, კერძო სექტორი, სასტუმროების მეპატრონეები და დირექტორები და ჩვენ ძალიან მოხარული ვიყავით, რომ თითქმის 100% იყო კონსენსუსი ხედვასთან დაკავშირებით, რომ ტურიზმის განვითარება საქართველოში დამოკიდებული იქნება იმაზე, თუ როგორ შევინარჩუნებთ ჩვენ ტრადიციულ ფასეულობებს, როგორ გავზრდით მომსახურების ხარისხს და ძალიან სასიამოვნო იყო ჩემთვის მენახა რამდენად ენერგიულად მონაწილეობდნენ ადამიანები, როგორც ადმინისტრაცია და ალბათ უფრო სწრაფად წავიდა რაღაცენ, თუ შეიძლება აი საკითხზე, რომელსაც სამოქმედო გეგმაში გარკვეული ცვლილებას გეგმავთ თუ არა და თუ აღგეგმავთ რა მიმართულებით. კონკრეტულად სამოქმედო გეგმაზე იყო ლაპარაკი საერთაშორისო კომუნიკაციების ნაწილში, თუ სწორად მახსოვს. რა თქმა უნდა, გეგმავთ ჩვენ კიდევ ერთხელ იმ პრინციპებიდან გამომდინარე, რომელი არის პრიორიტეტული ქვეყანა, ანუ ეგეც წოდებული target market-ი, ხო? იმის და მიხედვით უნდა მოვარგოთ მე ჩვენი სამკომუნიკაციო სტრატეგია ზუსტად ამ ბაზრებს. რას გულისხმობთ? ჩვენ წინასწარ ვერ გამოვაცხადებთ, რომ ზოგადად იქნება უფრო დიჯიტალიზებული მარკეტინგული ხარხები გამოყენებული თუ ტრადიციული, იმიტომ რომ ეს შეიძლება ქვეყნის მიხედვით, ქვეყნიდან ქვეყანაზე მათი სპეციფიკის გათვალისწინებით. ჩვენ გქონდა უკვე შეხვედრები ქვეყნებში, მათ შორის ისრაელში და იქ გავითვალისწინებთ იმ სპეციფიკას, რაც გააჩნია ბაზარს. კიდევ ერთი სიახლე რაც გვექნება ამ მიმართულებით, აქამდე კეთდებოდა, რომ სახელმწიფო, ამ შემთხვევაში ტურიზმის ადმინისტრაცია გეგმავდა დამოუკიდებლად მარკეტინგულ კამპანიას და ტურისტული ოპერატორები, რომლებიც იმ ქვეყნებში მონაწილეობენ, გარკვეულ სახის ბენეფიტებს ღებულობდნენ ამით, მაგრამ ჩვენ უფრო შორს მივდივართ ამ მიმართულებით, დავგეგმავთ ერთობლივ კამპანიებს დიდ ტურისტულ ოპერატორებთან და ასევე უკვე სურვილი გამოიხატა მათი მხრიდანაც, რომ ფინანსურადაც მიიღონ ამაში მონაწილეობა. მაგალითად ერთი კონკრეტული ტუროპერატორი, რომელიც შეთანხმება გვაქვს უკვე, რომ იმ გეგმას, რომელსაც ჩვენ ერთობლივად შევმუშავებთ, 50% დააფინანსებს თავისი მხრიდან და 50% ჩვენი მხრიდან. არ არის ძალიან პატარა თანხებზე ლაპარაკი, 30000 ევროს დააფინანსებენ ისინი, 30000 ევროს ჩვენ.
გარდა ამისა, ეს იყო ლაპარაკი, ეს ერთი სიტყვით რომ დავარქვათ, უფრო ეფექტურ წნომაზე, რაღაც გარკვეულ ბაზრებზე. გარდა ამისა, ეფექტურობის გაზდაში დაგვეხმარება კიდე ერთობლივი აქციები სხვადასხვა ქვეყნებში. Კარგად გაკეთებული კულტურის დღეები, თუნდაც მაგალითისთვის ახეთ, დარწმუნებული ვართ, უფრო დიდ ეფექტს მოიტანს, ვიდრე ცუდად ორგანიზებული სარეკლამო კამპანია, რომელიც შეიძლება საერთოდ დაიკარგოს და იმის ეფექტიანობას გაზომოთ ძალიან რთული იყოს. Თუ ჩვენ ახლა ორი პროცესი გაკეთდება ერთდროულად. Ჩვენი კულტურა, ჩვენი ღვინო დაგვეხმარება, რომ ხალხი მოვიზიდოთ საქართველოში და ჩვენი მცდელობა საქართველოს კარგად წარმოჩინების დაეხმარება ჩვენ კულტურას, ჩვენ ღვინოს, რომ მათ აითვისონ საექსპორტო ბაზრები. ამიტომ ეს იქნება ზუსტად ის მოგება სიტუაცია, როდესაც ყველა მხარე მოგებული იქნება, ამ შემთხვევაში ქართულ მხარეებზე ლაპარაკი, მაგრამ ასევე გავადუნდებათ უცხოურ კომპანიებს სწორე კომუნიკაციის შემთხვევაში და სწორე აქტივობების შემთხვევაში მათ გავუადგინდებათ რომ მეტი პროდუქცი გააყიდონ საქართველოს მიმართულებით მეტ ხალხს შეთავაზონ და მეტი ხალხი გამოაგზავნონ ჩვენი მიმართულებით ოდეს ძალიან მნიშვნელოვანია იმ თვალსაჩინო სახელმწიფო ყოველწლიურად და სხვა უწყებები ხარჯავს ძალიან ბევრ ფულს და ხანდახან ესე რომ ერთი და იგივე საგითთან დაკავშირებით იხარჯება ფული, როცა შეიძლება ვთქვათ ეს თანხები უფრო კოორდინირებულად იგივე ღვინო ახსენეთ თქვენ და ეს არის თავის დროზე ღვინის პოპულარიზება და მე მეხთა რომ ღვინო და ტურიზმი თუნდაც შეიძლება ერთად კარგად გაყიდო ღვინის ტურიზმი და ამ ბოლო პერიოდში მე მგონი წამოვიდა კიდევაც რაღაცა დიდი ინტერესი უცხოეთიდან განსაკუთრებით ქართულ ჩვენ ახლა ძალიან ცოტა დრო დაგვრჩა და ფაქტობრივად ესე 30-40 წამი თითოეულს თუ დაგვრჩა ისეთ საკითხი რომელზეც არ გავამახვილეთ ყურადღება ბატონო ახმეთ თქვენგან დავიწყოთ. ღვინო, ქართული ღვინო ძალიან მნიშვნელოვანია და UNESCO-მ აღნიშნა, რომ შეიტანა ქართული ღვინო როგორც არამატერიალური მემკვიდრეობა, კულტურული მემკვიდრეობა. ბორდო მაგალითად ცნობილია იმით, რომ ეს არის მთელი მარშრუტი, სადაც ადამიანები მოდიან, შინჩავენ ღვინოს, აგემოვნებენ ღვინოს, აგრეთვე კულტურული მემკვიდრეობის ძეგლებს აკვირდებიან და ბუნებას. იგივე შეიძლება გაკეთდეს საქართველოში. მაგალითად, კახეთში შეიძლება ჩამოვიდეს ადამიანი, გაშინჯოს ღვინო, დათკბეს ხედებით, ნახოს კულტურული მემკვიდრეობის ძეგლები. ეს არის ემოციური გამოცდილება და ემოციური გამოცდილების მისაღებად საქართველო არის საუკეთესო ქვეყანა, რომელმაც. Და ძალიან მოკლედ ფაზონები თქვენ სწორი სიტყვით თუ დაგვრჩა ესე თემა. კიდევ ერთხელ ჩვენ ტურიზმის განვითარებას მნიშვნელობას რამოდენიმე მიზეზის გამო ხედავ და უცებ ჩამოვთვლი მაინც. ეს არის ექსპორტის პუნქტი, შემომავალი ტურიზმი, ეს არის დასაქმების წყარო, ეს არის ინვესტიციებისთვის საინტერესო სფერო, როგორც შიდა ესე გარე ინვესტიციებისთვის, ეს არის სფერო, სადაც საინტერესო არის, რომელიც საინტერესო არის ქვეყნის პოპულარიზაციისთვის. და შესაბამისად, როგორც აღნიშნეთ, ხელს უწყობს ექსპორტის და საერთოდ ქვეყნის წარმოჩენას. დიდი მადლობა ჩვენ ამით. მე მინდა ხაზი გაუსვა, რომ საქართველოს ტურიზმის წილი გაიზარდა მთლიანად. დიდი მადლობა. 6%-ამდე. და დიდი მადლობა ჩვენ ამით უკვე დავასრულეთ ჩვენი საერთოდ დრო, ერთმანეთს შევხვდებით უკვე ორშაბათს, ახალ თემებით, ახალ სტუმრებით დროებით.